სალმებით მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძევარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. 1 მაისიდან ახალციხეში მცხოვრებლებს დასუფთავების გადასახადის გადახდა მოუწევთ. დაახლოებით 10 წლიანი პაუზის შემდეგ ახალციხის მერია ქალაქში მოსახლეობიდან დასუფთავების მოსაკრებლის ამოღებას იწყებს. პირველ ქვითარს ადგილობრივები 2 თვეში მიიღებენ. დღეს ჩვენ ახალციხეში ნარჩენების მოსაკრებლის ამოღების ამოქმედებაზე ვისაუბრებთ ჩვენი გადაცემის მარია ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიის ეკონომიკის სამსახურის ეკონომიკური დაგეგმვის ადგილობრივი მოსაკრებლებისა და გადასახადების განყოფილების ხელმძღვანელი გიორგი თედორაძე. მოგესალმებით ბატონო გიორგი, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით თქვენ რადიო მსმენელს. ბატონო გიორგი, პირველ რიგში რაც მინდა მსმენელს ამაყურებელს აღვხსნა და განვუმარტო, ამ შემთხვევაში ჩვენ საუბრობთ ამ სიახლესთან დაკავშირებით მხოლოდ და მხოლოდ ქალაქში მაცხოვრებლებზე, რადგან თემში ეს ასე ვთქვათ სერვისი უკვე დაახლოებით 2 წელია მოქმედებს, მე-3 წელი დაიწყო. აქ ზედმეტ ნაკლებად ეს საკითხი არის მოგვარებული. თუმცა საინტერესო ის არის, რომ ახალციხის თვითმართველობაში, ანუ გურისხმობ მხოლოდ ქალაქს, თვითმართველობის ნარჩენების მოსაკრებელი დამტკიცებული იყო, გვაქვს ეს ბოლო, ეს არის 2017 წლის 22 დეკემბრის 29 დადგენილება, რომლის მიხედვითაც თვითოსულზე მოსაკრებელი 50 თეთრითაა განსაზღვრული, ხოლო იურიდიულ პირებზე მათი საქმიანობის მიხედვით. გარდა ამისა, კიდევ ერთი რაც მინდა ესე ვთქვათ გავიხსენოთ, ვიდრე ამ თემაზე საუბარს დავიწყებდეთ, არის ის, რომ ქალაქის მერი ყოფილი ვლადიმერ ზედგინიძე 2016 წლის დეკემბერში აცხადებდა, რომ მუნიციპალიტეტში უკვე არსებობდა ბაზა შესაბამისი და იყო შესაბამისი პროგრამაც იმისთვის, რომ მოსაკრებლის ამოღება დასუფთავებასთან დაკავშირებით დაწყებულიყო, თუმცა ამ დრომდე ეს არ განხორციელებულა. რადგან თქვენ ქალაქის მერიაში მუშაობდით, ვიდრე თემი და ქალაქი გაერთიანდებოდა, თქვენთან გვაქვს პირველი შეკითხვა ასეთი: რატომ ვერ მოხერხდა აქამდე რეალურად ამის ამოქმედება, ანუ მოსაკრებლის ამოღების ამოქმედება ქალაქში? მოგესალმებით კიდევ ერთხელ თამუნა, მოგესალმებით თქვენ რადიო მსმენელს. სწორედ აღნიშნეთ, ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს მიერ არის 2017 წლის 22 დეკემბერს, ეს რაც ახალი მერია ჩამოყალიბდა, დადგენილება მიღებული მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე ადგილობრივი მოსაკრებლების შემოღებისა და განაკვეთების განსაზღვრის შესახებ. აღნიშნული დადგენილებით, როგორც ფიზიკურ პირებზე, ისე იურიდიულ პირებზე, განსაზღვრულია ყოველ გადასახადის განაკვეთი ფიზიკურ პირებზე 50 თეთრი, მათ შორის მაქსიმალური სრული ოდენობა არის 4 სული ყველა ოჯახზე, და იურიდიულზე, როგორც თქვენ ახსენეთ, განსაზღვრულია საქმიანობის სფეროს და სხვადასხვა სიდიდეების კომბინაციების დაანგარიშების ნარჩენს აგროვებს ესა თუ ის კონკრეტული სიდიდეები. სხვადასხვა სიდიდეების კომბინაციების დაანგარიშების საფუძველზე შეიძლება მოხდეს აღნიშნული განაკვეთი. რაც შეეხება ბაზას, რომელიც თქვენ ახსენეთ, ნამდვილად 2017 წლის დასაწყისში მოხდა აღნიშნული ბილინგის პროგრამის შეძენა ახალციხის ქალაქ ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიაში. აღნიშნული პროგრამით, პროგრამის საფუძველზე დავიწყეთ ბაზის დამუშავება. მოგეხსენებათ, მოსახლეობის სულადობა იმდენად შრომატევადია და დღესაც მუშაობთ მაგ საკითხზე. ანუ ბაზის შემუშავებაზე ამ დრომდე მუშაობთ, ხომ? ანუ შეიძლება ითქვას, რომ არ იყოს სრულყოფილი თუ განახლება ხდება, ბატონო გიორგი, ამ ბაზის? ბაზა როგორც ასეთ პროგრამა სრულყოფილი იყო, მაგრამ პროგრამას ჭირდება ბაზა მოსახლეობის სულადობა. ხომ რო უნდა ვისთან? მე თუნდა ჩართო ამ პროგრამაში, ამას გულისხმობ, ხომ? რა თქმა უნდა, რა უშლიდა ხელს, ანუ ბაზის დაზუსტებაზე მუშაობდით ამ ხნის განმავლობაში, ბატონო გიორგი, ანუ რა გიშლიდათ ხელს, რომ დაგეწყოთ დასუფთავების მოსაკრებლის ამოღება მოსახლეობის? თავი სირთულე რა იყო, ანუ ეს გვაინტერესებს. ალბათ ხელისშემშრელი პირობები ის იყო, მე პირადად და ჩემი განყოფილება აღნიშნულ საკითხზე მუშაობდა და მუშაობს დღესაც. რეორგანიზაციის პროცესმა თავისი წვლილი ითამაშა, რა თქმა უნდა. რაღაც მოგეხსენებათ, გაუქმდა ორი მუნიციპალიტეტი და შეიქმნა ახალციხის მუნიციპალიტეტის მერია, და ეს იყო ალბათ ის ობიექტური მიზეზებიდან ერთ-ერთი, რამაც ხელი შეუშალა და უკვე მიღწეულია ის ბაზა, დამუშავებულია თითქმის 90%-ით, სულადობა შედგენილია ყველა ოჯახის, ყველა
აბონენტის რო რაღაც არ მივიდეს მოსახლეობასთან ისეთი ქვით არის არ არსებული სულადობა ეწეროს იქ და რეალობაში სხვა. ეს სწორად დაასუსტებული დიახ. კი და ჩვენ მაგას ბუდიში გაწყვეტინეთ, მაგას მოვერიდეთ აქამდე რომ შეგვეძლო მიგვეტანო აბონენტებამდე ქვითრები, მაგრამ ეს გამოიწოდა რაღაც უხერხულობას მოსახლეობაში რა უკმაყოფილებას იმ ხრივ რომ ახლა ვიღაცა ერთი სულია და მიუტანოთ 4 სულის ქვით არის რაღაც არ არის ლამაზი და მეთანხმებით. დიახ, მართალია, გადაცემის დასაწყისშივე აღნიშნეთ, რომ 50 თეთრით განისაზღვრება ერთ სულ მოსახლეზე მოსაკრებლის რაოდენობა და ოჯახში რამდენი წევრიც არ უნდა იყოს 2 ლარზე მეტს ის არ გადაიხდის, მაგრამ ხომ არ შეიძლება, როცა უკვე ესე ვთქვა, ამოქმედდება, ამოღება, ხომ არ გეგმავს თვითმართველობა ამის გადახედვას, იმიტომ რომ ყოველთვის თანხის ოდენობა რა რაოდენობასაც არ უნდა შეადგენდეს ის არის ხოლმე მტკივნეული მოსახლეობისთვის. გასაგებია, რა შეეხება 4 სულს თან უნდა გეტყვით, რომ ეს მუნიციპალიტეტის საკრებულო იმდენად საკრებულოს დადგენილება იმდენად არ არეგულირებს საქართველოს კანონი ადგილობრივი მოსაკრებლების შესახებ, სადაც განსაზღვრულია, რომ მაქსიმალური სულადობა მთელ საქართველოში იყოს 4 სული და არა მარტო ახალციხის მუნიციპალიტეტში. მთელ საქართველოში ასეა, რომ 4 სული არის მაქსიმალური. ამიტომ ეს არ შეიცვლება და ეს ჩვენი მხრიდან ვერ შეიცვლება ეს საკანონმდებლო დონეზე თუ თავრობა შეცვლის შემდეგ ვალდებულები ვიქნებით ჩვენს უკვე გადახედოთ და დადგენილებაში შეიტანოთ ცვლილება. ჩვენ ბუდიში დავამატე აგრეთვე რომ მოსაკრებლების შესახებ კანონით ერთ სულზე განსაზღვრულია არა უმეტეს 3 ლარი, მაგრამ მუნიციპალიტეტის საკრებულო მუნიციპალიტეტის მერიამ იმ შეიძლება აღნიშნულთან დაკავშირებით და ერთ სულზე შემოღებული იქნა ის რაღაც ოპტიმალური ყოველთვიური გადასახდელი ერთ სულზე და 0.50 თეთრი არის ესღეობით დაანგარიშებული და განსაზღვრული. განსაზღვრული რომ და საინტერესოა სად უნდა გადაიხადონ და რა ფორმით უნდა მოხდეს მოკლედ ამოღება ამ მოსაკრებლის ბატონებში. მოგახსენებთ მოდით ჯერ ფორმაზე ვისაუბროთ და ორ შეკითხვა დავსვიერთ, ჯერ ფორმაზე ვისაუბროთ რა ფორმით აპირებთ ამოღებას და შემდგომ უკვე აგვიხსენით სად უნდა მივიდნენ მოქალაქეები ამ თავის გადასახდელად. კი ბატონო, მოგახსენებთ ეტაპობრივად. ყველა აბონენტს მოდი დავიწყოთ იქიდან, რომ ყველა აბონენტს ყველა ოჯახში მიუღვა ქვითარი. ეგრეთ წოდებული ქვითარი, როგორც თითოეული ჩვენგანი ვიღებთ დენის, გაზის ქვითარს, ანალოგიურად მივიღებთ. ვინ დაარიგებს ამ ქვითრებს? ამას საკმაოდ ოდენობის ადამიანური რესურსი დაჭირდება. აღნიშნულთან დაკავშირებითაც მიდის მუშაობა და ჩვენ მუნიციპალიტეტი ფიქრობს, რომ დავზოგოთ ადამიან როგორც ადამიანური რესურსი, ისე ფინანსური რესურსი, რადგან ყოველთვე დენის ქვითარი მიდის მოგდის ოჯახებში იმისათვის, რომ ის სვალებადია გადასახადი და ეს ძირითადად დასუფთავების მოსაკრებელი იქნება ერთი გადასახადი ყოველთვიურად, თუ რაღაც ცვლილება არ განიცადა წლის განმავლობაში აბონენტმა, რომლის კორექტირებაც შესაძლებელია. სულადობა არ შემცირდა, ან კიდევ კანონში არ შევიდა ცვლილება. რა თქმა უნდა, ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ერთჯერადად მოხდეს დარიგება, ქვითარში გაწერილი იქნება როგორც ყოველთვიური გადასახდელი აბონენტის, ისე წლიური გადასახდელი. სახაზინო კოდი იქნება მითითებული, რომელ კოდზეც უნდა იყოს ჩარიცხული. ანგარიშის ნომერი სად უნდა ჩაირიცხოს? რა თქმა უნდა, ანგარიშის ნომერი და იქნება მითითებული ტელეფონის ნომერი ყველა ქვითარზე. შეიძლება იყოს არ არის გამორიცხული, რომ რაღაც ერთეული შემთხვევა იყოს ისეთი, რომ ეხლა დღეს შეიძლება ოჯახში 3 ადამიანია, ღმერთმავროლს ხვალ 4 გახდეს ამ პირიქით და ამისგან დაზღვეულები არავინ არ ვართ და ასეთ შემთხვევებში რომ დაკორექტირება ნებისმიერ დროს შეიძლება წლის განმავლობაში ზედმეც არავინ არავის არ გადაახდევინებს. მოხდება დარეკვა იმ ნომერზე ან მორსულა ჩვენთან მუნიციპალიტეტში. კი ბატონო, მოხდება თვალსაზრისით. მოხდება დაკორექტირება. სად უნდა გადაიხადონ? ეს არის საინტერესო. მოგახსენებთ მაგასთან დაკავშირებითაც, ჯერჯერობით გადახდა მოხდება ბანკის ნებისმიერ ფილიალში, სწრაფი ჩარისვის აპარატებზე ჯერ არა გვაქვს. ბანკებთანაც ვაწარმოებთ მოლაპარაკებას იმასთან დაკავშირებით, რომ საკომისიო, ბანკის მომსახურების საკომისიო ან სულ იყოს განთავისუფლებული აბონენტი, ან რაღაც იმდენად მიზერული იყოს, რომ რაღაცა ძამძიმე თვითონ არ დააწოს ამ მოსაკრებელს და ვაწარმოებთ მოლაპარაკებას კი ბანკებთან, რომ
ამ ყველაფერმა განაპირობა ის, რომ ცოტა გაგვეწელა. Ну, а камде пикробдит даригеба савнештули квитების. Да, თავარი სირთულე რაც იყო მაშინ როცა თემში დაიწყო მოსახლეობაში მოსაკრებლის ამოღება, ეს იყო ის რომ მოქალაქეებს ცოტა უჭირდათ იმის გაგება თუ არ ვიცი როგორ უნდა ვთქვათ ეს, თუ რატომ უნდა გადაეხადათ მოსაკრებელი და ამ თვალსაზრისით როცა რაღაცის მსგავსის დანერგვა იწყება ხოლმე, ყოველთვის ჩნდება გარკვეული თანხმოება, გაუგებრობა, ხანდახან პროტესტიც. ბიტუმად ეს ახლა როცა ჩვენ ვახსენეთ, რომ დაახლოებით 10 წელია მოსახლეობა გადაჩვეულია ფაქტობრივად ამ მოსაკრებლის გადახდას, რა მოლოდინი გაქვთ, როგორ შეხვდება მოსახლეობა ამ თავის ამ სოციალური პასუხისმგებლობის, ასე ვთქვათ, ამ მოგახსენებთ, თქვენი თქვის არ იყოს ნამდვილად დაახლოებით 10 წელია მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე აღნიშნული მოსაკრებელს არავინ არ იხდის და არც ალბათ არ იხდიან, იმიტომაც რომ ქვითარი არ მიდის ადამიანს და ყოველი ახალი გადასახადის იქნება თუ ახალი მოსაკრებლის შემოღება, რაც არ უნდა მიზერული იყოს, მეტნაკლებად მკივნეულად აისახება ყველაზე. ჩვენი თხოვნა იქნება, ჩემი პირადად მუნიციპალიტეტის თხოვნა იქნება, რომ ძალიან დადებითად გაგებით მოვეკიდოთ აღნიშნული საკითხს. მე მგონი ყველა თანხმდებით იმაზე და დამეთანხმებით, რომ წელს 2016 წელთან შედარებით 17-ში რაღაცა პროგრესი იყო ქალაქის დასუფთავების, მუნიციპალიტეტის დასუფთავების. თითოეულ ჩვენგანი ვატყობთ იმას, რომ ბუნკერები ემატება, მომსახურება უფრო და უფრო მეტად ხორციელდება. 2018-ში ბევრად უკეთესად იქნება მომსახურება ვიდრე 2017-ში. აი ეს მინდოდა მეკითხა, ბოდიში ვიქნით გაგაწყვეტინებთ, რომ მოვთხოვოთ ადგილობრივებს, რომ თქვენ გადაიხადეთ დასუფთავების გატანის მოსაკრებელი, მათ უნდა შევთავაზოთ შესაბამისი სერვისი, ნარჩენი უნდა გავიდეს დროულად და ასე შემდეგ. ჩვენ არაერთხელ გაგუშუქებია მასალა ფოტოებით თუნდაც, რომ ნარჩენები არ გადის დროულად და ნაგვის ურნები არის გადავსებული. თქვენ რადგან იწყებთ უკვე ფიქრს და რეალურად ამოქმედებას მოსაკრებლის ამოღების, თუ გააუმჯობესეთ რაიმე ნარჩენების გატანასთან დაკავშირებით, უშუალოდ სამუშაოების თვალსაზრისით? მოგახსენებთ, თემის ტერიტორიაზე გეტყვით რა, როგორ დაიწყო ეს ყველაფერი. სოფლებში მოგეხსენებათ, ელემენტარულად არ იდგა არც ერთ სოფელში ნაგვის ბუნკერები. სანამ არ დალაგდა ყველა სოფელში, არ განაწილდა ეს ბუნკერები, მანამდე არავის მოუთხოვია მოსაკრებლის ამოღება არც ერთი ოჯახიდან. დღეს ალბათ 95%-ში სოფელში ყველგან შედის, მაგრამ შეიძლება სოფლებში იყოს რაღაცა კონკრეტული უბნები, სადაც არ დგას, ისიც ობიექტური მიზეზების გამო, რომ მუნიციპალიტეტი წელს აპირებს უკვე შეძენას ნაგვის ბუნკერების და აუცილებლად დაიდგმება იქაც და მიეწოდება. ეს შემთხვევაში პრეტენზია აქვთ ხოლმე მითუმეტეს სოფლად მცხოვრებლებს იმაზე, რომ ნაგვის ურნა საკმაოდ მოშორებით დგას მისი სახლისგან და მისთვის ძალიან რთულია ხალხის გავლა და ნარჩენის იქამდე მიტანა და ამას გარკვეულწოდ ახლა ამ პრეტენზიას აქვს საფუძველი, ხომ? დიახ, აუცილებლად ბუნკერების შეძენა იგეგმება, აღნიშნეთ და აუცილებლად მოხდება გადანაწილება ისეთ მანძილზე, ისეთ პერიმეტრზე, რომ მოსახლეობას აღნიშნული კითხვა და აღნიშნული პრეტენზია არ გაუჩნდეს. რადგან თემზე საუბრობთ, აი მოდით ჩაგეკითხებით აქვე, თემში თუ იგეგმება დამატებით ბუნკერების, ანუ ნაგვის ურნების განთავსება და რა რაოდენობა გჭირდებათ ამ დროისთვის, რამდენის დამატება აუცილებელი? რა თქმა უნდა, თემზე ახსენეთ და დავიწყეთ საუბარი. იგეგმება როგორც თემში, ისე ქალაქში, აუცილებლად უნდა დალაგდეს ახალი ბუნკერები, განაწილდება, რომ რაღაც ის ოპტიმალური ის მანძილი იყოს, რომ არც ერთი მოსახლე იქნება, ფიზიკური პირი იქნება თუ იურიდიული პირი იქნება, ამ მხრივ არ ქონდეს პრობლემა, რომ ვიღაცა შურს აქვს ასაღები და რაღაცა დიდი მანძილის გავლა უწევს
ამის დათვლა იმდინარეობს და ანგარიშება რამდენი გვჭირდება, რომ შემდეგ შესაბამისმა სამსახურებამ მოახდინონ შესყიდვა აღნიშნული ბუნკერების. ეს პროცესი დაწყებულია. სადაც ვისთვისაც ახალია მოკლედ მოსაკრებლის შემოღება, ქალაქში რამდენად გაქვთ სრულად ათვისებული მოკლედ ყველა უბანი, რაღაცა მანძილების გათვალისწინებით რა მანძილებს შორისაც იდგმება უკვე ნაკვის უბნები. ჩვენ ქალაქში თითქმის ალბათ 90% ვერ ვიტყვება რა 95%-ზე მეც ბუნკერები განთავსებულია ყველგან, ძირითადად ქუჩებში დგას ყველგან, გვაქვს არის ქუჩები სადაც დღეში 2-ჯერ 3-ჯერ გააქვს ბუნკერები მანქანას, არის უბნები სადაც სიტყვაზე 2 დღეში ერთხელ გადის, აგრეთვე გვაქვს ზარის სისტემაც, რომ გამოძახების შემთხვევაში, ანუ სპეციალური საჭიროების შემთხვევაში. ჩემი განყოფილების მაგალითზე გეტყვი, ჩვენთან არაერთი ყოველდღიურად შემოდის ზარი იქნება შეტყობინება, რომ რომელიმე უბანში ან რომელიმე ადგილას საჭიროებს მიუხედავად იმისა, რომ დღეში 2-ჯერ უწევს იმანქანას, მაგრამ საჭიროებს ნარჩენების გატანას და ჩვენგან ხდება ეგრე იმ ცოტას ვერ რეაგირება. ოპერატორთან დაკავშირება, რომ მოხდეს აღნიშნული ადგილიდან გატანა. ერთია უბნების რაოდენობა, მაგრამ მეორეა ნაგავმზიდები, რომლებიც უნდა მოემსახუროს ამ უბნებს და ნარჩენი გაიტანონ. ჩვენ ვიცით და ამაზე ძალიან ბევრი იწერებოდა, რომ როგორც თემა, ასევე ქალაქმა 2-2 ახალი ნაგავმზიდი შეიძინა სესხით, დაახლოებით 9.5 მილიონიანი სესხი აქვს აღებული თემს და ქალაქს, ამ შემთხვევაში უკვე ფაქტობრივად მილიონზე ალბათ მეტი იქნება ეს გაერთიანების შემდეგ. თუმცა რამდენადაც ჩვენ ვიცით, არ არის ეს ბოლომდე საკმარისი იმისთვის, რომ ყველა ნაგვის მკერს მოემსახუროს. რამდენად საკმარისია და თუ ფიქრობთ აქვს გეგმაში მუნიციპალიტეტს ნაგავმზიდის დამატება და შეძენა? მოგახსენებთ მაგასთან დაკავშირებით, როგორც თქვენ აღნიშნეთ, 4 მანქანა ყავს, ახალი მანქანა. ამასთან ერთად ყავს რამოდენიმე მანქანა, რომელიც ემსახურება, მაგრამ ცოტა შედარებით მოძველებულია და რა თქმა უნდა საჭიროებს ხშირ რემონტს და ასე შემდეგ. ამის გამო ხდება გაჩერება ხშირად. რა თქმა უნდა, ზუსტად აღნიშნულთან დავაკავშირებ იმას, რომ მუნიციპალიტეტში იმდენად მიზერული თანხები შემოდიოდა აქამდეც ამ დასუფთავების მოსაკრებლი და რომ ვერ აუდიოდა ის მანქანებს, მოგეხსენებათ, რემონტი ჭირდება, მომსახურება ჭირდება და 1000 ხარჯი ჭირდება და ჩვენი მოსახლეობას მინდა მიუმართო, რომ აი მოეკიდონ გაგებით, ეს ქალაქი არ არის ან მარტო მერიის ან რომელიმე ორგანოს, თითოეული ჩვენგანისა და თითოეული ჩვენგანმა უნდა ვიცნოთ ამ ქალაქის სისუფთავეზე. ჩვენი ოჯახების მიერ გადახდილი ის 2 ლარი მაქსიმუმ, რაზეც არის საუბარი, მთლიანობაში დიდ საქმეს გააკეთებს იმ თვალსაზრისით, რომ რაღაც ეს ისევ ქალაქის დასუფთავებას მოხმარდება და რა თქმა უნდა, არამარტო ქალაქის, ზოგადად მუნიციპალიტეტი. ჩვენ შვილებს ჭირდება ის სუფთა გარემო, სუფთა მუნიციპალიტეტი და ერთხელ და სამუდამოდ ახალს ეს უნდა წავართოთ ის სახელი, რომ მოგეხსენებათ, რაღაც მტრიან ქალაქად ასოცირდებოდა და მეტნაკლებად ეს სახელი ცილდება ჩვენ ქალაქს და სურვილი გვაქვს, რომ ერთ-ერთ საქართველოში ერთ-ერთ უსუფთავეს ქალაქად გადავაქციოთ. რა თქმა უნდა, ამას შევძლებთ ერთად გომით, მარტო მერია ვერ შეძლებს ამას, მოსახლეობის ჩართულობით, გვერდში დგომით და ხარდაჭერით, რომ ის მოსაკრებლის გადახდა იქნება, ის რეაგირება იქნება ყველა გადაგდებულ ნარჩენზე თუ ასე შემდეგ ხარში ამოუდგეთ. კიდევ ერთი რაც მინდა გკითხოთ, ერთჯერადი საჭიროების შემთხვევაში თუ სჭირდება მოქალაქეს მომსახურება, ნარჩენის გატანა და მას აქვს რაღაცა იმ ნარჩენზე მეტი ოდენობა, რაც დავუშვათ იმ კონკრეტულ ნაგვის ბუნკერში ეტევა, თუ არის განსაზღვრული რა რაოდენობის თანხა უნდა გადაიხადოს? ეს არის რაღაცა ერთჯერადად დადგენილი, თუ ეს განისაზღვრება იმ ნარჩენის ოდენობის რისი გატანაც იმ კონკრეტულ შემთხვევაში დასჭირდება მოქალაქეს და როგორ უნდა მოიქცეს ასე დროსის? მოგახსენებთ მაგასთან დაკავშირებით, აღნიშნულთან დაკავშირებით, თუ მოქალაქე იქნება ფიზიკური თუ იურიდიული პირი იქნება, თუ ექნება ისეთი რაღაც მოცულობითი ნარჩენი, შეუძლია მომართოს პირადად ჩემ განყოფილებას მუნიციპალიტეტში ან შეფესე კეთილმოწყობას, რომელთანაც
მოხდება შესაბამის ხელშეკრულების გაფორმება. ერთჯერადად მოხდება ხელშეკრულების გაფორმება. ერთჯერადად, რა თქმა უნდა, ოცილარია საკრებულოს დადგენილებით მუნიციპალიტეტში ერთი კუბური მეტრი ნარჩენის ტრანსპორტირება და მომსახურება, გატანის მომსახურება. მოხდება დაანგარიშება იმის მიხედვით, რა მოცულობის ნარჩენი აქვს და გაეწევა მომსახურება. ტელეფონის ნომერი ეს თუ იქნება ცხელი ხაზი, თუ სად უნდა დარეკონ ადგილობრივებმა ასეთი საჭიროების შემთხვევაში, ბატონო გიორგი? ეს ქვითარში იქნება, ყველა ქვითარში აბსოლუტურად დაფიქსირებული ნომერი, მაგრამ შეუძლიათ, სანამ ქვითარი მიუვა ნებისმიერ აბონენტს, შეუძლიათ მოგმართონ მერიაში და ადგილობრივი მოსაკრებლების განყოფილებაში და დავაკვალიანებთ, როგორ და დიახ, რაც შეეხება იურიდიულ პირებზე ნარჩენების ამოღებას, აქ შედარებით უკეთესია ვითარება, ეს უკვე ესე ვთქვათ რეგულირებული საკითხია, თქვენი მხრიდან დარეგულირებულია, უფრო სწორად რომ ვთქვათ, და რამენადაც ვიცი, დაახლოებით თითქმის 95%-მდე არის ამოღება. რომ გითხრათ, დაახლოებით რის მიხედვით განსაზღვრავთ თქვენ რომელმა იურიდიულმა პირმა რაოდენობის ნარჩენი უნდა გადაიხადოს? აღნიშნულია მოსაკრებლების ასე ვთქვათ დადგენილებაში, რომ ეს არის მათი საქმიანობის მიხედვით, მაგრამ მეტი სიცხადე რომ შევიტანოთ აქ, ნუ მაგათად რის მიხედვით იხდით დავუშვათ რესტორანი ან არასამთავრობო ორგანიზაცია ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ? უგახსენებთ, ფიზიკური პირებისგან განსხვავებით იურიდიულ პირებთან მეტნაკლებად დალაგებულია და აწყობილია სისტემა იმ ხრივ, რომ ამოღების მაჩვენებელი ძალიან კარგი გვაქვს. დაახლოებით რამდენი იურიდიული პირია რიცხვი და რეგისტრირებული ბაზაში? მოგახსენებთ, ახალციხის მუნიციპალიტეტის მერია, რომ ჩამოყალიბდა ეხლა ნოემბრიდან, იანვრიდან უკვე დაიწყეთ ახალი ხელშეკრულებების გაფორმება ყველა იურიდიულ პირებთან. მიუხედავად იმისა, რომ როგორც თემის მუნიციპალიტეტს, ისე ქალაქის მუნიციპალიტეტს ჰქონდა გაფორმებული მანამდეც ხელშეკრულება, ახალი გაახლება მოხდა ხელშეკრულებების ამ ეტაპზე. 600 ხელშეკრულება უკვე 600-მდე გაკეთებულია და მიმდინარეობს ისევ გაფორმება ხელშეკრულებების და გაახლება. ანუ აბსოლუტურად მუნიციპალიტეტში ყველა იურიდიული პირის გადახდა იურიდიულ პირთან მოხდება აღნიშნულთან დაკავშირებით. ანუ არ მას კიდევ დაემატება ხელშეკრულებას, რადგან ხდება განახლება. ძალიან საინტერესოა, როგორ განხორციელდება თქვენი მხრიდან კონტროლი ამოღებაზე. ეს ალბათ იურიდიულ პირებთან მიმართებაში კიდევ უფრო მარტივია, მაგრამ საინტერესოა, რა მექანიზმი იმუშავებს ადგილობრივებთან, ანუ მოსახლეობასთან მიმართებაში? უგახსენებთ, თქვენ აღნიშნეთ იურიდიულ პირებთან ამხრივ არ არის პრობლემა, ხდება დაკავშირება ყველა იურიდიულ პირთან და ას თუ ისე გათავისებულები აქვს ყველა იურიდიულ პირს, რომ აღნიშნული მოსაკრებელი უნდა გადაიხადოს. რა შეეხება ფიზიკურ პირებს, ფიზიკურ პირებთან წახანაც აღნიშნე, ქვითრის მისვლის შემდეგ შეიძლება ყველა ფიზიკურ პირს აბონენტს უნდა ერთჯერადად გადაიხადოს ეს თანხა, უნდა ყოველთვიურად იხადოს ეტაპობრივად, ეს იქნება უკვე თავიანთი სურვილის მიხედვით, უნდა კვარტალურად გადაიხადოს, მაგრამ ჩვენ ხომ არ იქნება საჯარიმო სანქციები რაიმე ასეთი ხომ არ არის შემუშავებული, გათვალისწინებული? ეს იმდენად რაღაც თქვენს აღნიშნეთ, იმდენად მოქალაქეობრივი პასუხისგებლობიდან არის გამომდინარე და სოციალური საქმე, რომ მუნიციპალიტეტი ჯერ არც ერთ შემთხვევაში და მით უმეტეს ამ საქმეში სადამსჯელო ორგანიზაცია არ არის და ვცდილობთ, რომ მოსახლეობასთან მჭიდრო თანამშრომლობით და ურთიერთობით ეს საკითხი დავალაგოთ ერთხელ და სამუდამოდ 10 წლის შემდგომ. რადგან ახლა პაუზა იყო, დაწყვეტა იყო ამ მოსაკრებლების ამოღებიდან და ალბათ განმეორდები და ვიტყვი, რომ მოსახლეობა გადაჩვეულია და ადგილობრივი მაცხოვრებლები გადაჩვეულები არიან დასუფთავების მოსაკრებლის გადახდას, ხომ არ გეგმავთ, რომ რაღაც არ ვიცი, ან შეხვედრები გამართოთ, ან როგორ გააგებინებთ მოსახლეობას, ნუ გარდა იმისა, რომ ჩვენც მედია ჩართულები ვართ და ვიქნებით ამაში, რომ ვიტანოთ მოსახლეობის ყურამდე ის, რომ პირველი მაისიდან მოხდებათ ამ ასე ვთქვათ მოსაკრებლის გადახდა, როგორ გეგმავთ, რომ ესე ვთქვათ გააგებინოთ ხალხს ამოქმედების შესახებ? მოგახსენებთ, ჩვენ ქვითრების დარიგებას როცა დავიწყებთ, აუცილებლად
ჩვენი სურვილია და გვინდა ყველა აბონენტთან ქვითარი მივიდეს უშუალოდ, პირადად ჩაბარდეს და მოხდეს უშუალო გასაუბრება ყველა აბონენტთან. აღნიშნული ყველა აბონენტიდან იმ პრობლემების მოსმენა ნარჩენების მართვასთან დაკავშირებით, ზოგუბანში შეიძლება რაღაც პრობლემა იყოს, ჩვენ აუცილებლად მოვინიშნავთ, რომ ჩვენ არ გვინდა, რომ ჩვენ მოსახლეობას მარტო მოსაკრებელი მოთხოვოთ და მოსახურების სფეროში რაღაცა პრობლემა გქონდეს. ამიტომ გვინდა, რომ ყველასთან მივიდეთ, ყველასთან მოხდეს გასაუბრება და მოსახლეობისთვის ახსნა, თუ რატომ შემოიღო მუნიციპალიტეტობა და 10 წლის მერე აქამდე რო არიხდიდნენ, რატომ უნდა გადაიხადონ და მიეჩიონ გადახდას, რომ ამ ქალაქის სისუფთავე, ამ ქალაქის რაღაც ჯანსაღარემო არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ შვილებს ჭირდება. დიახა, დაახლოებით 800,000 ლარი ჭირდება მუნიციპალიტეტს იმისთვის, რომ მოხდეს ქალაქ, ну, მთლიანად მუნიციპალიტეტის დასუფთავება. და მოსაკრებლიდან შემოსული თანხა თითქმის 20% ფარავს ვერც. რა გათვლა გაქვთ? როგორ ფიქრობთ, რამდენ პროცენტს შეძლებთ რომ ამოიღოთ? ნამდვილად ვერ გეტყვით ამ ეტაპზე რამდენი პროცენტია, როგორია? ნამდვილად ვერ გეტყვით. ამ უნდა რამდენი პროცენტი ამოვა, მაგრამ მე იმედი მაქვს ჩვენი მუნიციპალიტეტის დაუღალავი შრომით იმ თვალსაზრისით, რომ იქნება ყველასთან მიდგომა ისეთი, რომ მოხდეს მათი მომსახურების დონე გაუმჯობესებული ნარჩენების მართვასთან. მადლობა თქვენ, რომ ასეთი ეთერი მიუძღვენით და მოხდება აგერ თქვენი მხრიდანაც ინფორმირება მოსახლეობის მხრივ და ყველასთან გვინდა, რომ მაქსიმალურად ყველა მოქალაქე, ყველა მუნიციპალიტეტში მაცხოვრებელმა ოჯახმა ის მოქალაქეური პასუხისგებლობა და სოციალური პასუხისგებლობა იგრძნო. ამ ეტაპზე ნამდვილად ვერ ვიტყვით, მაგრამ სურვილი გვაქვს, რომ დღეს შეიძლება 10 ოჯახი იყოს, ხვალ 100, ზეგათ 100 და პროგრესი ყოველ თემის მაგალითზე გეტყვით, მაგალითად, რომ 2016 წელში თემიდან 13000 ლარამდე შემოვიდა, 2017-ში უკვე 17000 ლარი და მე მგონი 4000 ლარი ამ ფიზიკურ პირებზე არის ის საგრძნობი პროგრესი, რომ უკვე ნელ-ნელა მიეჩვია მოსახლეობა და ანალოგიურად იქნება ქალაქში, რა თქმა უნდა, პირველ წელს რაც მეტნაკლებად შემოვათან ხა მეორე წელს უფრო მეტი და ასე ნელ-ნელა უფრო გაუმჯობესდება. დიახ, უნდა დავასრულოთ უკვე ჩვენი გადაცემა და ერთ რომ შევაჯამოთ მოკლედ, რატომ არის მნიშვნელოვანი მოსაკრებლის ამოღების ამოქმედება და რა უნდა შეცვალოს ამან ჩვენი ქალაქისთვის. ძალიან მოკლედ თუ შეიძლება და უნდა დავასრულოთ გადაცემა. ნამდვილად აღნიშნული მოსაკრებლის ამოქმედება პირველ რიგში, როგორც მოგიხსენებათ, ადგილობრივ ბიუჯეტში ირიცხება შესაბამის სახაზინო კოდით და მიემართება ჩვენი ქალაქის კეთილდღეობისათვის. რაც მეტი შემოვა თანხა და მეთანხმებით ელემენტარულია, მეტად მოხმარდება აღნიშნულ სფეროს და მეტი სისუფთავე იქნება ამ ქალაქში. სერვისის მეწოდება გაუმჯობესდება. მეტი საშუალება ექნება მუნიციპალიტეტს, რომ ის ნაგვის ბუნკერი შეიძინოს, ის შესაბამისი სპეციალიზირებული მანქანები შეიძინოს და ასე და ასე შემდეგ და მოსახლეობას და არა მარტო მოსახლეობას შევთავაზ ის მომსახურება, როგორც საჭიროა, აუცილებელია და მუნიციპალიტეტის ევალება რომ გააკეთოს. აღნიშნულთან დაკავშირებით მოსახლეობამაც ელემენტარულად გაგებით მოეკიდონ, ჩვენი თხოვნა იქნება რომ გვერდში დაუდეს მუნიციპალიტეტს და რაღაც ეს გადასახადი არ მიიღონ რაღაც. დიდი მადლობა, ბატონო გიორგი. მე როგორც მოვისმინეთ, 1 მაისიდან უკვე დაახლოებით 2 თვეში ახალციხეში მაცხოვრებლები, ადგილობრივები მიიღებენ უკვე ქვითარს დასუფთავების მოსაკრებლის გადასახდელად. მისი რაოდენობა იქნება 50 თეთრი ერთსულ მოსახლეზე, თუმცა რამდენი წევრიც არ უნდა იყოს ოჯახში, გადასახდელი თანხა არ აღემატება 2 ლარზე მეტს. იურიდიულ პირებთან მიმართება შესაკითხი სხვა რა რეგულირდება და დავამატო. დიახ, დიახ. ერთს დავამატებ კიდევ მოსახლე სოციალურ სააგენტოს მიერ 75000 ქულამდე, ვინც არიან სოციალურად დაუცველთა ბაზაში. დამატებისთვის დიახ, განთავისუფლებული აღნიშნული გადასახადისაგან და აღნიშნულ მოსაკრებელს ის
მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, გმადლობთ რომ იყავით ჩვენთან ერთად. ნახვამდის.